დღეს გვაქვს კამერების ჩელენჯი. თორნიკეს ვინც არ იცნობს, მოგიწევთ გაცნობა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვეყოლება სტუმრად. თორნიკი არის ჩვენი უმაგრესი ფოტოგრაფი. ინსტაგრამის ლინკი იქნება ქვევით მითითებული, შეიხედეთ აუცილებლად და ნუ გამოიხედებით უკან, იმიტომ რომ დარჩებით. იქ ისეთი კაი სურათები აქვს. ვეღარ გამოიხაირო, შეხვალ და ფეხები ინსტაგრამიდან ესე დაგრჩებათ რა ისეთი სურათები. თორნიკე ციკლაური, გაიცანით. Да, ჩვენ დაგვემატება ახალი პლეილისტი არხზე, იქნება ფოტოგრაფიის შესახებ. ძალიან მეორე საინტერესო რჩევები გვექნება მე და თორნიკეს. ქორწილებში როიციან, ხო იცი? ერთი აქეთ გადაიღე რა ძმა რა. და სურათებზე რო ქორწილების სურათები როიჩიტება ხომ, რომ აი სუფრაზე ხო ზიან და ცხვირთან ბოთლი რო ან გრაფინი თვალთან ეს და გვერდიდან ვიღაცა რომ არ წყეს პაოდო და ეგ იმენა დაფიქსირე ბლურში რო არ იმენა გათხაფნი დღეს გვექნება აი ამ კამერის ანუ GH5 რომელიც ღირს $1500 და გვაქვს 800D Canon-ი 800D-ს ჩელენჯი. პარამეტრები დაყენდება აბსოლუტურად იდენტური ორივეზე. ორივეზე 50 მმ-იანი ლინზა აყენია და ფოკალები და აბსოლუტურად ყველაფერი იქნება იდენტური. მე და თორნიკეს გვაინტერესებს $1500-იანი კამერა უკეთესად გადაიღებს თუ რამდენ დოლარიანი? $600-იანი კამერა Canon 800D. Ну, ха-ха, хи-хи. $50-100 ხვაობა ისიც უკვე ნუ მაღაზიაზე დამოკიდებული ვინ რამდენად გაყიდეს. ეხლა მე დავჯდები აი აქ. მე ვიქნები თორნიკეს მანიკენი. აი ესე პროსტა ნივთივით დამსვავს აქ და რასაც მეტყვის იმას გავაკეთებ, პროსტა დაიწყებს ფოტოების გადაღება და იგივე ესე ვთქვათ კუთხე, იგივე კადრი და აბსოლუტურად ყველაფერი იგივე. მიხეილს ვეუბნებოდი რომ აა შენი $1500-იანი კამერა მე. ეს კანას ვიჯუბია თქורה და ესეც ჩელენჯი მოგვიდა. ბრუსლი თუ ჩაკნოვის ის პონტია რა. მაინტერესებს ამ კამერის ფოტოში როგორია, გაყინულობაში როგორ სიძებს, ISO-ს როგორ უძლებს და ასე შემდეგ და ამას გავტესტებთ. კაი, თუნდაც დავით. დაჭიკი. დაჭიკი. всё. როგორი ფოტო გნებავთ? ხელში ჩაკუჩით თუ კისერზე წურბელებით? ხელში წელებო. ეგ რომელიც გადაიგე ხა? ეს გადავიღეთ Canon. Canon. ეხლა ვიდეთ GH5-ს, მაგრამ GH5 არის ცოტა სხვანაირი, ამას უფრო დიდი სენსორი ზომავს და წინ მომივიდეთ ამ. როიგივე კადრი მოხდეს. აა, ისიჭუ. ეხლა რას ვაკეთებთ? ეხლა მოვიტანოთ კამერა. და შეუძახოთ იქით კომპიუტერში. ნახოთ კომპიუტერზე უკვე როგორი გამოსახულება იქნება. მე ძალიან მაინტერესებს. დავიწყო ნერვიულობა. ბიჭია. ავტო მაგაიცის კამერას სადგაციოს. აბა. აბა მაინტერესებს. რა ხდება? აი, მიუზუმოთ მაშინ. მიუზუმოთ. აუ, кай დიდი ბაყაყი მაქვს ამოსული ტუჩზე. დეტალებში. აშკარად ფული თავზე შვება. დეტალებში $1500 შვება. კი. აი, აქ. აბა, ეხლა ნოისები ნახო. ნუის ყოთაშორის გონი 1400 ვერშველის. დაბა თითქმის ერთნაირი ნოისი აქვს. ოო. კი. ანუ ნოის რედაქშენში ნიჩია. კი, ნიჩია. ნიჩია გონი ჩემი ჯობია. დაჟე. აი შავზე ნახე აბა. აბა შავ. ნიჩია იყოს. ხო. ხო, პრინციპში ნიჩია. ანუ ნოისებში ფრე, ხო? ნიჩია ფრე არის, ხო? ფრე.
ფრეარი ნოისებში. ფოკუსში $1500 შვება რაღაცას, მაინც. ოპერაციები კენონზე ბევრი გო. კი. შედარება. ფოტოშოპი ცი რა არის? ლინზაზე რო თქვა ძალიან ძვირიანია, ვერცერძე ვერი თქვი. ორივე ერთი $100-ია, მეორე $150 და ეგ ისეთი სხვაობა არ არის ლინზებში, რომ მაგარი ოპტიკის შუშა ეყენოს რა, კალცეისები და რაღაცეები არ არის. ჩვეულებრივი ორივე დაბალი ან საშუალო ხარისხია. ლინზის ფასი ვერაფერს ვერ იზავს მაგ შემთხვევაში. სავარაუდოდ უფრო კამერების მატრიცები შევია გამოგას რა. ეხა შემოვაგდოთ მეორე. ეხა გადავხედოთ. თმების დეტალიზაცია. თმა აქ უფრო დეტალურია. მა კენონზე დეტალურია. სავარაუდოდ ფოკუსი მან გამორტყმული. ორივე არის ავტოფოკუსზე გადაღებული. ხო, მაგრამ ერთი და რა ხო იცი, მაინც თვალიდან ცხვირამდე ფოკუსი ვერ იჭერს ხოლმე. ვიცი. არ არის გამოიცხული, რომ თვალზე ვერ მოარტყი და თმაზე წავიდა ფოკუსი და ისე შემდეგ. რა სადღაც აი შუბზეა ფოკუსი არ. ხო. არა და პირიქით მეგონა, იცი, რატომღაც მეგონა, რომ კენონი ყოველთვის ჯობდა ფოტოში პანასონიკს. აი პანასონიკი ხომ მომწონს ვიდეოში ძალიან მაგარია, მართლა მაგარია. საერთოდ ჯამში რაზე შევჯერდით? ფასი თავისას შვება, მაგრამ ისეც ვერ შვება. ფასი თავისას შვება, მაგრამ მართლა ისეთი ვერაქნა, რომ რაღაცა კიდე რაიმე და რაღაცა $600 დაამატა. ნამდვილად შეიძლება $600 და კაილენზა იყიდეთ. ხო, ანუ უყურე ხა. თუ ვიდეოს გადაღება გინდათ, მაშინ ადექით და იყიდეთ პანასონიკი. თუ ფოტოებზე გაქვთ ჭედვები, მაშინ აგერ თქვენ ხედავთ სხვაობას, პრაქტიკულად ვერ ნახავ. ანუ ესე ვთქვათ, მაშინ უყურე, თუ გვერდიგვერ დარდაუდე. ხო, ვერ გავა. ვერ გაიგებ. პანასონ და თუ არ გითხარი, რომ ეს არის პანასონიკის $1500-იანი და ის არის კენონის $600-იანი და რაღაცა, აი ესე თუ არ დადე, აი ხედავ თქვენ თვითონ ეკრანის ჩანაწერს. ეს წინაშე იქნება არანაირი ისა რა ქვია მამაძაღლობა და ედიტინგი აქ არ არის გაკეთებული პირდაპირ გადმოწერეთ და ყველაფერი. ანუ თუ ფოტოს გადაღება გინდათ რეალურად, აი ეს $600-იანი კამერა აი თავზე გადაგივათ პროსტა რა. თუ ვიდეოს გადაღება გინდათ, რა თქმა უნდა, ეხა GH5 შვება თავისას, რაც გინდა ქენი. თუმცა ისიც არ დავივიწყოთ, რომ ამფასიანი კონკურენტი კენონის გასატესტია და ეგეც უნდა იყოს რა. ეგეც გასატესტია. და იქნება ჩავიგდოთ ხელში რომელიმე კენონი, აი ამფასიანი GH-ის კონკურენტი და მართლა მეც მაინტერესებს, აი მართლა მაინტერესებს. პროსტა ერთი რაღაცა, რაც კარგად ვიცი და რევიუებშიც ნანახი მაქვს, კენონებს, აი ბოლო კენონებს ფოკუსი აქვს ძალიან საკაიფო, იმენაი წარბებიდან უჭირავს რა. და არ გიშვებს ცოცხალი თავით რა. ვიცი რა, კომენტარებში მართლა მაინტერესებს, თუ გაინტერესებთ ესეთი ვიდეოები, აუცილებლად დაწერთ, რომ დავიწყოთ ტესტირებები და ძალიან ბევრს დაეხმარება. სპარტაშორის, იმიტომ რომ თავის დროზე მეც მეხმარება ხოლმე, როცა მჭირდება, YouTube-ს მიმართავ და ყოველთვის ტესტებს უყურებ და ვადარებ აი ამ კამერებს და ნუ რა თქმა უნდა, მინუსიც ყველასა აქვს, პლუსიც ყველასა აქვს და რაღაცა უნდა დათმო, იმიტომ რომ უნდა ირჩიო რისთვის გინდა გამოიყენო ეს კამერა. თორნიკეს მაგალითად სუფთა ფოტოებისთვის ჭირდებოდა კამერა და მაგით ვაირჩია თქვათ ეს. აი მოკლედ ლუმიქსის ყიდვა ფოტოგრაფებისთვის არ არის, იმიტომ რომ ფოტოგრაფს ურჩევნია იყიდოს იაფიანი ბოდი და ძვირიანი ლინზა, ვიდრე ძვირიანი ბოდი და იაფიანი ლინზა, იმიტომ რომ საბოლოო შედეგს მაინც ლინზა დებს და ლინზაზეა დამოკიდებული ფოტოს ფოკუსიც, ხარისხიც და ასე შემდეგ. ჩემი კამერა რო ავიყვანო ახლა $1500-ზე და დაუყენო რაღაცა L სერიის ლინზა, ამ ლუმიქს ალბათ დაიმალებ სად. ფაქტიურად ერთი და იგივე დონეზეა ორივე. ამ კამერას ახლა როგორც თქვა თორნიკე, მართლა რა დაახარჯა ლინზებში რაღაცა თანხა, ნუ ეგეც უკვე თქვენ იმაზეა დამკიდებული, რამდენად ჭირდება და რამდენად გიგლით აი ეს დახარჯული თანხა და თუ მონეტიზაციას უკეთებ თქვათ შენ ამ ფოტოაპარატის და დადიხარ და იგი კომერციული და თქვათ და მაშინ გინდა გიგლით ნამდვილად. კომენტარებში მაინტერესებს თუ რომელი გირჩევნია თქვენ, რომელს აირჩევდით და ესეთ ვიდეოების გაგრძელება გინდათ თუ არა. შემოგეძლოთ დღევანდელი ვიდეო
ჩვენი იყო VS, ანუ Canon VS Panasonic. საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ ძალიან დიდი სხვაობა არ მოგცა და უფრო მეტიც თორნიკემ ცოტა გააპგრეიდოს მიზები, მე მგონი დაუდგება და შეიძლება ხო გადაუსწროს კიდევაც რა. ამიტომ თორნიკეს რჩევები დაითვალისწინეთ, ჯობია ჯერ თქვენ თვითონ დაფიქრდეთ რისთვის გჭირდებათ ეს ფოტოაპარატი და მერე პატარა აპგრეიდები გაუკეთოთ ლინზებს. Да, აუცილებლად შეიძლება თორნიკეს ინსტაგრამზე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო სურათები აქვს. მეც მინდა რომ ამის სურათებზე ლაიკი, აი, ერთის მაგრად ხუთჯერ დაეჭიროს, მაგრამ არ ის პოსტაებიც მეც რა. და ჩემთანაც შემოიფიქროთ. დროები, თქვენთან ერთად იყო მიშა და თორნიკე თეილისტები. გაგრძელდება ტესტირებას და კომენტარებში აუცილებლად დაწერთ. რა მოთქვათ, peace. Peace.